წარმოიდგინეთ ტიპიური ოჯახი 6 წლის შეუღლებელი ახალგაზრდა წყვილი 8 მარტი. შეჩემს გულში შემოიჭე ისე როგორც გაზაფხული ჯერ 14 თებერვალი დედის დღე და მორჩაფული ჩეკმენ ლაპს საღებელი მე სალონში წმინდივარ თან ტელეფონს მე აბარჩევ აბაცველით ვერ დავდივარ გადავუკეთავ სახლის კარებს რომ აქედან არ გამექცე და ოჯახი არ დამექცეს მოდი რამე მოვიფიქროთ თორემ გავალ და ვიხვირებ და მეხმარეთ და მეხმარეთ თუ გადავუკეთავ სახლის კარებს დედას ფიცა ვარ ვიკივლებ ფემინისტებთან გიჩივლებ 8 მარტიც და დაისვენებ და თუ მკითხავ გიპასუხებ აპრილამდე არ გაძუხე 8 მარტია რვა მარტია არაფერი მაბადია ყველას მისცეს საჩუქარი მე კი გაბუმაბადია 8 მარტია 8 მარტია ყველაფერი მაბადია მომკალი და ეს ღიმილი სულ ყველაფრის სამალია შაბათის 8 მარტია, სამ შაბათის 8 მარტია, 4 შაბათის 8 მარტია. 5 შაბათის 8 მარტია, პარასკევის 8 მარტია, ყოველი დღე 8 მარტია. გადავკეთავ გულის კარებს, ყოველი დღე 8 მარტია, ყოველი დღე 8 მარტია. რა დროს ხუმი გაგაცია, ერთმანეთი ყვაბარდია, გაი